გადაცემა მე და სახელმწიფო რადიო ვეისეთერში. გამარჯობა, ეთერშია გადაცემა მე და სახელმწიფო. ჩვენ საუბრობთ პოლიტიკაში და საზოგადოებრივ პროცესებში ქალთა მონაწილეობის პრობლემებსა და მათი მოგვარების შესაძლებლობებზე. ძალიან ხშირად გვეთიშება შუქი, მარტო ეს ერთი კომპიუტერი მუშაობს ხოლმე. არის შემთხვევები, როდესაც იმისათვის რომ რადიო არ გაეთიშოს და საინფორმაციო შოლ რეჟიმში წავიყვანოთ, გვიწევს ხოლმე ხან თვარის შუქზე, ხან სანთლის შუქზე, ხან თანამშრომელი მინათებს ხოლმე ტელეფონი და ისე უწერთ ხოლმე ნიუსებს. ამ ხანდახან უბრალოდ საკმარისია ხოლმე პატარა კარი ამოვარდეს, ან წვიმის დროს, ან თოვლის დროს, ცოტათი ამინდი თუ აერია, მაშინაც ითიშება ხოლმე ელექტროენერგია და ენერგიონ კაღდის ანაკოდისტიკუცია შემრეკავთ ხოლმე. ხან გვეუბნებიან, რომ 9 საათ შემოვა, ხან 1 საათ შემოვა, თუმცა არის შემთხვევები, როდესაც მთელი დღის განმავლობაში არ არის შუქი და მხოლოდ მეორე დღისით ძლივს უშვებენ ხოლმე. შუქი ძალიან ხშირად ირთვება, ძალიან ხშირად ირთვება. აქ ბავშვებს ვამზადებ, მოგლობას ვასწავლებ მოსწავლეებს და დიდ შეფერხებას ვიგეთებს. ელექტროენერგია ძალიან დაბალ ძაბვაზე არის. როცა უნდა იყოს ფაზაზე 220 ვოლტი, არის 150 ვოლტი. ჩარხდანადგარები აღარ მუშაობს ნორმალურად. იწვება ძრავები, ელექტროძრავები იწვება, ტრანსფორმატორების გამოცვლა გვიწევს ხშირად, დამცველები იწვება ხშირად და აი მუშაობას აზრიც არ აქვს, არ არენტაბელური ხდება გაკეთებული საქმე. არის შემთხვევები, რომ შუქის უშუქობის გამო გამდნარი ნაყინი გადამიყრია. ქარის დროს შეიძლება საპატიო ჩაითვალოს შუქის გამორთვა, მაგრამ ისეთი ამინდებია, ზოგჯერ ნიავის არ არის ხოლმე, მაგრამ მაინც შუქი ეკრება ხოლმე. გუშინაც გუშინწინაც შუქი გამოგვერთო, მაგრამ უმიზეზოდ. რო ვკითხო შუქი გამოერთო, ნაყინი მიდნება, რა ხდებაო და ეხლავე იქნებაო, მაგრამ არის შემთხვევა, იმეორე დღეს გამოუშვიათ ის შუქი. დღესიც რო თუ გამოერთო შუქი, კონდიციონერი არ მუშაობს. ესეც პრობლემა ზაფხულის პერიოდში, როცა კონდიციონერი არ მუშაობს პროდუქტისთვის, ის შოკოლადის ცდნება. პრობლემას ჩემი ბიზნეს საქმიანობის წარმოების პროცესში მიქმნის არამხოლოდ ხშირი შუქის ჩაქრობა, არამედ ელექტროენერგიის დაბალი ძაბვა. შესაბამისად ვერ ვამუშავებ. ხშირად მოქმედება პრობლემა ელექტროტექნიკის მუშაობის პროცესში, როგორც სოციალურ კაფეში, ასევე სამკერვალოში, რომელიც მდებარეობს სოფელ ომალოში, და ომალოში კიდევ უფრო მწვავედ დგას ეს პრობლემა, იმიტომ რომ სოფლის დიდ ნაწილს არ ყოფნის ძაბვა და რამდენიმე საკერავ მანქანას ერთდროულად ვერ ვამუშავებ. ზაკას რომ მივიღებ, ხანძრის შეფერხება არის დენის გამო, იმიტომ რომ ზაკას დროზე ვერ მასულებ. იმიტომ რომ აქ ჩვენთან ამ ხეობაში ყოველთვის არის ამდენის პრობლემა. წვიმა როდის რომოა, მაშინაც ითიშება. თოვლი რომოა, მაშინაც ითიშება. ქარი ამოვარდება, მაშინ ხო ლაპარაკიც აღარ უნდა. ითიშება დენი. და ამისათვის ყოველთვის პრობლემა იქნება ხოლმე. ბანკის ხეობაში ფიდასტურებ, რომ ტექნიკური მდგომარეობა ქსელის კვავას ჩება პრობლემური. ერთადერთი ამ ეტაპზე რაც ჩვენ შეგვიძლია არის ის, რომ ჩვენი ექსპლუატაციის ჯგუფები ადგილზე მაქსიმალურად იყოს მობილიზებული და ასე ვთქვათ, ტექნიკური ინციდენტების დაფიქსირებიდან მოკლე დროში რაც შეგვიძლია მოვახდინოთ რეაგირება, რათა მოსახლეობამ ელექტროენერგიის მომარაგება აღიდგინოს. რაც შეეხება იმას, რომ ძაბვის ხარისხი და ასე ვთქვათ, მიწოდების ასე ვთქვათ, უზრუნველყოფა არის არაკეთი უსაიმედო, ამას კიდევ ერთხელ გიდასტურებ, მაგრამ გამოსავალი ჯერჯერობით უახლოეს პერსპექტივაში, საშუალოვადია პერსპექტივაში, რომელიც
დაახლოებით 6 წელს მოიცავს ამ კომპანიას არ აქვს იმიტომ რომ სათანადო ფინანსური რესურსი კომპანიას ამ ეტაპზე არ გააჩნია რათა სხვა მასშტაბიანი სარეაბილიტაციო სამუშაოები აწარმოოს შევდივართ იმ მოქალაქეების მდგომარეობაში რომელსაც უხარისხო პლანების მიწოდების შედეგად ასე ვთქვა ეწובה ტექნიკა ამ მოქალაქეებს ერთადერთი გზა რჩებათ იმისა რომ სასამართლოს განხილვის წესით იდაონ კომპანიასთან